გამარჯობა, ეს ჰეშტეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. ჩვენ კი მის წამყვანები მარიამ ტაგძე და მე ივანე ბაკურაძე ვართ. მოგესალმებით. დღეს გადაცემის მთავარი თემა კვლავ ომი უკრაინაში და ამ შეიარაღებულ კონფლიქტთან მიმართებაში საყურადღებო საკითხები იქნება. პრეზიდენტ ზურაბიშვილის მოხსენება პარლამენტში, თამდევი გამოხმაურებები და გადაწყვეტილებები, რუსეთის მოსალოდნელი დეფოლტი, საინფორმაციო ომი, ბათუმში მცხოვრები უკრაინელების სათქმელი, მოხალისეების მობილიზება უკრაინელი ტოლვილებისთვის, ქალაქ კიოლში მოლდოვას პოზიციონირება ომის ფონზე. სწორედ ამ საკითხებს მიმოვიხილავთ ვრცლად შემდეგი 45 წუთის განმავლობაში. ტრადიციულად მრავლის მომცველ ჰეშტეგებს გვკვირდებით, ასე რომ დარჩი ჩვენთან ერთად აქვე გეტყვით, რომ გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება და მოსაზრებების გაზიარება ჰეშტეგის Facebook გვერდზე შეგიძლიათ. ახლა კი პირველ ჰეშტეგს დავუბრუნდეთ. დავუბრუნდეთ პირველ ჰეშტეგს. დღეს პოლონეთის პრემიერ-მინისტრი საქართველოში ოფიციალური ვიზიტით იმყოფება. ის უკვე შეხვდა საქართველოს პრემიერ-მინისტრს მატეუშ მორავიეცკის განცხადებით პრემიერმა ღარიბაშვილმა ის დაარწმუნა, რომ საქართველო ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ შეაჩეროს რუსეთის აგრესია და დაიცვას დემოკრატიული ღირებულებები. დღეს პოლონეთის პრემიერთან ღარიბაშვილის განცხადებების ფონზე საინტერესოა გავიხსენოთ გასული დღეების მოვლენები. 14 მარტს საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილის ყოველწლიური მოხსენებით გამოვიდა, სადაც მან უკრაინის მხარდაჭერა კიდევ ერთხელ გამოხატა. მართველი გუნდი და ოპოზიცია კი გააკრიტიკა. ზურაბიშვილმა ასევე ისაუბრა მთავრობის მხრიდან პრეზიდენტის ოფიციალური ვიზიტების გამართვაზე წერილობითი უარის შესახებ. ეს ვიზიტები კი მან პირად შეხვედრებად გადააქცია. გამოსვლის შემდეგ ქართულმა ოცნებამ საუბარი პრეზიდენტის მხრიდან კონსტიტუციის დარღვევის შესახებ დაიწყო. საქართველოში არსებული პოლიტიკური პროცესების, უკრაინაში მიმდინარე საომარი მოქმედებების, ჩვენი სახელმწიფოს ოფიციალური პოზიციისა და ჩვენს მიმდინარე რეალობაში არსებულ გამოწვევებზე გუშინ ინტერვიუ ჩავწერეთ თინათინ ხიდაშელთან, საქართველოს თავდაცვის ყოფილ მინისტრთან. მოგესალმებით ქალბატონო თინა, ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის და ჩვენ საუბარი უნდა დავიწყოთ სალომე ზურაბიშვილის გამოსვლით პარლამენტში. სალომე ზურაბიშვილმა მართველი გუნდის მიერ პრეზიდენტის საერთაშორისო საქმიანობაზე დაწესებული შეზღუდვების შესახებ ისაუბრა პარლამენტში. მან განაცხადა, რომ 26 თებერვალს წერილობითი უარი ეთქვა პარიზში, ბრიუსელში, ბერლინსა და ვარშავაში სამუშაო ვიზიტის გამართვაზე და მან ეს ოფიციალური ფორმატი პირად შეხვედრებზე გადააქცია. პირველი კითხვა ჩემი იქნება შემდეგი: დასავლეთთან სალომე ზურაბიშვილის მხრიდან აი პირადი კონტაქტები, დამყარებული ურთიერთობები რაზე მეტყველებს და ეს ზოგადად ჩვენს სახელმწიფოს როგორ წარმოაჩენს? მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა. ხო, მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ მძიმე რეალობაა. თავისთავად ძალიან კარგია, რომ ქვეყანას ყავს პრეზიდენტი, რომელსაც შეუძლია პირადი კონტაქტების ხარჯზე შეხვდეს საფრანგეთის პრეზიდენტს, ჰქონდეს ვიზიტი ბრიუსელში და ევროპის სხვადასხვა დედაქალაქებში. ეს ძალიან კარგია და მისასალმებელია, რა თქმა უნდა. ეს ყოველთვის ადგება ქვეყანას საერთაშორისო ასპარესზე წარმატებისთვის. მაგრამ როდესაც ასეთ კრიზისულ დროს საქართველოს მთავრობა ბედავს და ქვეყნის პრეზიდენტს არ აძლევს იმის შესაძლებლობას, რომ სრულფასოვანი წარმომადგენლობითი უფლებამოსილება განახორციელოს, ეს უბრალოდ ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს. მე ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი, რომ ასეთ შემთხვევასთან შეიძლება ქონოდა საქმე და ახლობით ორი კვირის განმავლობაში საჯარო სივრცეში ტელევიზიიდან მათ შორის მოუწოდებდი საქართველოს პრეზიდენტს, რომ თავის თავზე აიღო საქართველოს წარმომადგენლობა ევროკავშირთან მოლაპარაკებებში ეხლა გაწევრიანების დაჩხერებული პროცედურების დაწყების პროცესში და ოფიციალურად ღიად მიემართა საქართველოს თავდაცვის თურმე აღმოჩნდა, რომ გაცილებით უფრო დიდია პრობლემა და ღრმა კრიზისი, ვიდრე ჩვენ წარმოგვედგინეთ. თუ შევხედავთ ჩვენი ქვეყნის მოკლედ ოფიციალურ განცხადებას, მე გულისხმობ თქვა ამ შემთხვევაში კენჭის ყრაში მონაწილეობას, სადაც საქართველო თქვა რუსეთის საპირისპირო თქვა დამოკიდებულება დააფიქსირა, საინტერესოა რატომ ხვდებით თუნდაც საჯარო გამოსვლებში ქართული ოცნების მხრიდან საერთოდ სხვა პოზიციას. აი მე ხომ ახსენდება სწორედ გამოთქვით თქვა ვინ დაიწყო უკრაინაში ომი, ესეთი კითხეს, ესეთი ეს კითხვა დაუსვეს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ხელმძღვანელს ბატონ თორნიკე რიჟვაძეს და ნუ პასუხიც გასცა, რომ შესაბამის ექსპერტებს კითხეთ. ეს ექსპერტები არ არსებობს, ეს არის თავიდან ბოლომდე პოლიტიკის სფერო და როდესაც ადამიანი ავტონომიური რესპუბლიკის ხელმძღვანელი ხარ, შესაბამისად რეგიონალურ დონეზე პირველი პოლიტიკოსი ხარ და უბრალოდ ძალიან სასაცილოა ეს პასუხისგაცემა. სამართლებრივი რო არის ეს თალკე თემა, მაგრამ კიდევ სასაცილოა. ადამიანებს ქართული ოცნებიდან დასჩემდათ ერთი ძალიან უცნაური თვისება, რომ სუპერ არაკვალიფიციურადაც კი რო წარმოჩინდებიან ხოლმე, ამისი კომპლექსი არ აქვთ. ანუ მთავარია, რომ რაღაცა დავალება შეასრულონ, რომელიც თან ბოლომდე არ აქვს გააზრებული რა დავალება მისცეთ,
და თუნდაც ეს იმის ხარჯზე მოხდეს, რომ სუპერ არაკომპეტენტურობად გამოჩნდა ამას არდებიდები. Კი, საერთაშორისო ასპარეზზე კენჭხებს მონაწილეობის ნაწილში კაცთორად ვიქცევთ. ხმას ვარ მივეცით ევროკავშირში, ევროსაბჭოშიც, უკაცრავად ევროკავშირში არა ვარ ძიე. ევროსაბჭოშიც, გაეროშიც, ეუთოშიც ჩვენი ელჩი სულიად ფანტასტიური გამოსვლებით გამოდის. ისევე როგორც ნიუ-იორკში ჩვენი ელჩი, არც ერთი სიტყვა არ დაეწუნებათ, რა თქმა უნდა, თავიდან ბოლომდე მათ გვერდში ვარ ამ ყველა მათ მიმართვაში. და ეს ერთგვარად არის რამოდენიმე მიზეზით გამოწვეული, ერთი რა თქმა უნდა იმითი, რომ საქართველოს ხელისუფლებას ძალიან კარგად აქვს გაცნობიერებული, როგორი პოლიტიკაც არ უნდა ქონდეს შიგნითში დამოხმარებისთვის, ხვალდაზე თუ აი ამ რეზოლუციების კენჭის ყლებში რაიმე სხვა ტიპის პოზიციონირებას მოახდეს, ეს ძალიან ძვირი დაუმჯდება, იმაზე გაცილებით უფრო ძვირი დაუმჯდება, რითიც ყოველდღე გვაშინებენდა გონებრები. ანუ მეორე არის თვითონ ეს ჩვენი დიპლომატიური კორპუსის შემადგენლობაც, იმიტომ რომ შემიძლია გითხრათ სულიწმინდა სულიწმინდობით, რომ ეხლა ახალინაძისთვის დავალება რომ მიეცათ, რომ გაეროში წინააღმდეგ მიეცათ ხმა, ნუ ალბათ მაღალი ალბათობით ელჩის გადადგომით დამთავრდებოდა ეს ამბავი, ისე როგორც ყველა სხვა საერთაშორისო ორგანიზაციაში. ეს არ არის ეს თემარდევი საკითხი, რომ ასეთ პრინციპულ თემაზე სხვა ადამიანებმა ესეთი რადიკალური პოზიციონირება გამოიკეთეს, უბრალოდ შეუძლებელია და უზარმაზარი სკანდალი. დავით ზალკალიანის განცხადებას შეფასება მინდა გითხრა თქვენ ამ ჯერად, როგორც ვთქვათ, თავდაცვის ყოფილ მინისტრს, ოდესაც ჩვენ გვახსოვს მისი ემოციური მიმართვა თუ რაღაც რუსეთმა მოინდომა ერთ დღეში მარტივად აგვიღებენ, აღარ ვიქნებით. ჩემთვის მაგალითად, როგორც ერთი მოქალაქისთვის, აი უსაფრთხოების ჭრილში, როდესაც ამ შემთხვევაში მინისტრი ესეთ განცხადებას აკეთებს, ბუნებრივია ჩემთვისაც თავზარდაცემი იყო, რომ სულაც ეგრე წარმოდგინა. თქვენ როგორ შეაფასებდით ამას, როგორც თავდაცვის ყოფილი მინისტრი? ესეთ განცხადებას არ არის მარტო ხელსაყრელის პრობლემა, ხელისუფლება ამ განცხადებებს აკეთებს დიდი დაღამემდე, გვესმის, რომ არის ქარაღუშოლება. არ გავიძრეთ ხმა რომ დავაგუნდოთ საერთოდ, იმიტომ რომ აი შემოგვბრუნდებიან და თავს დაგვისხმებიან. ასაგებია რომ ამ ქვეყანაში არ ამგონია საერთოდ რომელი ქვეყანაში და მიწისზე რომ მოსახლეობა არსებობს, რომელსაც უნდა რომ მის მიწაზე ომი დაიწყოს. ეს არავის არ უნდა და ყველა პერსონა აკეთებს იმისთვის, რომ აბსოლუტურად გამოირიცხოს ეს შესაძლებლობა. მაგრამ ამასობაში მუდმივად აი საზოგადოების დემორალიზაცია და იმაზე ლაპარაკი, რომ ჩვენ არაფერი არ შეგვიძლია რომ რაღაცა ერთ დღეში ბოლოს მოგვიღებენ, ჯერეს ერთი როდის მოგვიღეს ერთ დღეში ბოლო. არც ფაქტობრივი მდგომარეობა ამას არ ადასტურებს. სამი წელი ვიომეთ აფხაზეთში. სამი წელი. ეს არ არის ქვეყანა, რომელიც აი ესე უცებ ბარდება იარაღს და ხელებს აწევს და იტყვის, რომ კაპიტულაცია. არავითარი ობიექტური საფუძველი არ აქვს იმისთვის, რომ საქართველოს ამ ტიპის საქართველოსში ამ ტიპის განცხადებები კეთდებოდეს. ქართველები 30 წელია, პირდაპირ მნიშვნელობით 30 წელია. თოფით იცავენ საკუთარი სამშობლოს, საკუთარი სისხლის ფასად იცავენ საკუთარი სამშობლოს თავისუფლებას. და ღმერთმა დაიფაროს ჩვენ კიდე ხოლმე ყველაფერმე გავაკეთოს, რომ არაფერი მსგავსი არ მოხდეს, მაგრამ თუ რამე მოხდა 2016 წლის მონაცემებით ქართული ჯარი გაცილებით მრავალჯერ უფრო ძლიერი იყო ვიდრე 2008 წელს. და 2008 წელს არ დაგვიმთავრებია ომი ერთ დღეში. გაცილებით უფრო ძლიერი იყო მომზადების თვალსაზრისით, უფრო ძლიერი იყო აღჭურვილობით. მნიშვნელოვანია ჩვენ ვისაუბროთ ზოგად ეს პერიოდი მემოვიხილოთ ხო, ორ კვირაზე მეტი რაც უკრაინაში სამბარი ვითარებები მიმდინარეობს, თვითონ ამ ნაწილში ჩვენი სახელმწიფოს პოზიციას როგორ შეაფასებდით, ქართულ-უკრაინულ ურთიერთობებს? ჩვენ გვახსოვს ასევე ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებაც იმასთან დაკავშირებით, რომ აი ჩასვლას რაც ეხებოდა, ხო, აი 2008 წელსში ჩვენ გვახსოვს ჩვენი პარტნიორების, მათ შორის უკრაინის, ჩვენთან გვერდში დგომა და ირაკლი ღარიბაშვილმა თქვა, რომ იქ ჩასვლის მიზეს ვერ ხედავს და ნუ ფორმალურად ჩასვლის იქნებაო. ფრენები არ არის თუ რაღაცა სასწაულებო საქართველოს პრემიერ-მინისტრი რატო ვერ მიდიოდა უკრაინაში, ეთყობა არ ახსოვს ძალიან პატარა იყო ალბათ 2008 წელს და არ ახსოვს 2008 წლის ომის მომლენები, როდესაც თბილისის თავზე ცვიდა ბომბები, აეროპორტი იბომბებოდა თბილისის და ვიქტორ იუშენკო თბილისში იყო რუსთაველის გამზირზე იდგა და ჩამოაფრინა ეს თვითგინავით იმ აეროპორტში, სადაც ბომბები, რუსული ბომბები ცვიოდა. საჯარო სივრცეში ნათქვამი ამდენი კრიტიკა საკუთარი ხელისუფლების მასში, როდესაც ძალიან ძიმე მდგომარეობა ქვეყანაში, ესეც ხამუშება და პრობლემად მიმაჩნია. მაგრამ ამასობაში გაჩუმებაც ძალიან რთულია, როდესაც აი ამ უგუნურების კასკადებს ვისმენთ, რასაც უყურებთ. მე პირადად გულწრფელად რომ გითხრათ, სულ გონია ხოლმე, ხო, ალბათ ყველა ადამიანს მოკეს მომენტი, რომ სულ გონია რომ აღარაფერი აღარ გაგოცებს და მე მეორჯერზე ისეთი დაგეცემა, რომ გული გადისკდება და აი ესე აბსოლუტურად ვერ წარმოვიდგენი მიხუმრე იმ დღეს, როდესაც
парламентში პრეზიდენტის გამოსვლა იყო და უსმედი ვიხუმრე რომ ეხლა კომპეტენციებზე შეედავებიან მეთქი და აი ხუმრე საღამოთი ესე იგი თქვა საკონსტიტუციო სასამართლოში მივდივართო გამოგვიცხადეს და იცით ნულოვანი მდგომარეობა გვაქვს ჩვენ ახლა უკრაინასთან ურთიერთობებში დიპლომატიურად პოლიტიკურად მორალურად ძალიან ძლიერ მდგომარეობაში ვართ ხელისუფლების მხრიდან რომ არა სალომე ზურაბიშვილის მცდელობები საერთოდ კატასტროფის ზღვარზე ვიქნებოდით და ნამდვილად დასაფასებელია მისი პოზიციები ამ ეტაპზე და ამ მომენტში ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის უზარმაზარი მხარდაჭერა, ის უზარმაზარი სულისკვეთება, რომელიც საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში ქუჩებში გამოიყარა მოსახლეობის მიერ. ხშირია საუბარი ამის შესახებ უკრაინაში საბოლოო ჯამში როგორ განვითარდება მოვლენები და სამხედრო თვალსაზრისით ეს ყველაფერი შემდეგ საქართველოზე როგორ აისახება. ჩემი პროგნოზით, ჩემი მოლოდინით მყისიერ ამწუთიერ სამხედრო აგრესია საქართველოს წინააღმდეგ მე ვერ ვხედავ. ვერც ერთ სცენარის შემთხვევაში. შესაძლოა თქვა ხედავ რუსეთის გამარჯვებას ამ ომში. უბრალოდ ეს შეუძლებელია, ეს ისტორიულ ლოგიკას ეწინააღმდეგება. ერთი წამით დაშობა რო გავაკეთოთ შეუძლებლის. საქართველოში რა უნდა? უკრაინაზე გამარჯვებულ რუსეთს. საქართველო აღარ არის საინტერესო უკრაინაში გამარჯვების შემთხვევაში რუსეთისთვის. თუ შეუძლებელი და წარმოუდგენელი მოხდა და მან მოახერხა უკრაინაში გამარჯვება, რა თქმა უნდა, მისი შემდეგი გაჩერება იქნება ნატოს ტერიტორიაზე. იმ შემთხვევაში თუ რუსეთი მარცხდება, რაც არის რეალისტური და ნამდვილი შესაძლებლობა. მაშინაც ვერ ხედავ მე საქართველოში მის შემოჭრის შესაძლებლობას, იმიტომ რომ ეს ის შემთხვევაა, როდესაც უკრაინაში დამარცხებული პუტინი ამარცხებულია და მორჩა. მას გაცილებით უფრო დიდი პრობლემები ექნება, ვიდრე ის რომ საქართველოს დარდი კონდეს იმ მომენტში. პრობლემები შიგნით კრემლში, საკუთარ გარემოცვასთან, საკუთარ ქვეყანაში. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა თქვენ საუბრისთვის. წარმატებებს გისურვებ და იმედია მშვიდობა იქნება როგორც უკრაინაში, ასევე ჩვენ სახელმწიფოსთვის. მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა დიდი. წარმატებებს. გარუძანდებით. რა გავლენა ექნება რუსეთის დეფოლტს? კითხვა, რომელიც დასავლეთის მხრიდან დაწესებული სანქციების შემდეგ ყველაზე ხშირად გვესმის. ოკუპანტ სახელმწიფოში ეს პროცესები განპირობებულია უკრაინაში შეჭრით და სამხედრო აგრესიით. რუსეთს ემუქრება დეფოლტი ასევე უცხოეთისგან აღებული ვალის გამო, რომელთა გადახდის ვადა 2 მარტამდე იყო, მსგავსი 30-იანი საშეღავათო პერიოდის შემდეგ. რა არის დეფოლტი? რუსეთის გადახდის უუნარობა რა პრობლემებს შეექმნის ადგილობრივ ეკონომიკას, თუ იქნება ეს ომის შეფერხების წინაპირობა და რა გავლენა ექნება აგრესორ სახელმწიფოში მიმდინარე ეკონომიკურ პროცესებს საქართველოზე? ამ და სხვა საკითხზე ეკონომისტი ირაკლი მესხი გვესაუბრება. მარტივი გაგებით რო ავხსნათ, დეფოლტი ეს არის ვალდებულებების არ გადახდაზე განაცხადი ან ვერ გადახდაზე განაცხადი. იგივე ადამიანო ფიზიკურმა პირმა, როდესაც ბანკი და სესხი აიღო და მის გადახდას ვეღარ ახდენს ან არ ახდენს, იგივე შეიძლება გამოვიყენოთ ქვეყანასთან მიმართებაშიც და მან გამოაცხადოს დეფოლტი. იქიდან გამომდინარე, რომ რუსეთს ძიმე ეკონომიკური მდგომარეობა უდგას დღეის მდგომარეობით და კიდე უფრო ძიმე არის მოსალოდნელი ყოველდღიურად. პირობითა დღეს საერთაშორისო ვალდებულებები აქვს გასასტუმრებელი ობლიგაციების პროცენტის თანხა 117 მილიონის ოდენობით დოლარის, როდესაც ქვეყანა აცხადებს დეფოლტს და ის დღეს თუ არ გამოცხადდება ახლო დღეებში, მაინც მოხდება, იმიტომ რომ იმდენად მძიმეა სანქციების გავლენა უკვე რუსეთის ეკონომიკაზე, ეს გარდაუვალი იქნება. რა შედეგი მოყვება დეფოლტს ქვეყნისთვის? ხო, მისი სარეიტინგო ქულა ეცემა, ინვესტორებს ინტერესი უქრებათ, ქვეყანაში კაპიტალის შემოდინება აღარ ხდება, პირიქით დეფოლტის გამოცხადების შემდგომ აღარავინ აღარ თulis საჭიროთ და აღარავის აღარ უნდა ესეთ ქვეყანასთან თანამშრომლობა. ერთადერთი გამოსავალი რჩება რუსეთს, რომ მეტი რუბლი დაბეჭდოს და ამით მოახდინოს იგივე ბიუჯეტის დანაკარგების შევსება. შესაბამისად, ეს დამატებით კიდევ უფრო მეტად გაზრდის ფულის მასას რუსეთში, კიდევ უფრო მეტად გააუფასურებს ისედაც გააუფასურებულ რუბლს და კიდევ უფრო მეტად დააზარალებს ბუნებრივია ქვეყნის ეკონომიკას. წლების განმავლობაში რუსეთის ეკონომიკაზე დამოკიდებულება ჩვენი ქვეყნის მხრიდან იზრდებოდა, რაც ბუნებრივია რისკის შემცველი იყო ყოველთვის და ამაზე
ხშირად იყო საუბარი, რადგან არაერთი გამოცდილება გვაქვს იმის, რომ რუსეთი ეკონომიკას და საბჭო ურთიერთობებს მუდმივად იყენებდა პოლიტიკური ზეწოლისთვის ჩვენს ქვეყანაზე. დავიწყოთ დღესვე, უნდა დაგვეწყო აქამდეც ახალი ბაზრების მოძიება, ევროპულ ბაზარზე უფრო მნიშვნელოვანი მუშაობები იმისთვის, რომ ჩვენ მოახდინოთ ბაზრის დივერსიფიკაცია და ეტაპობრივად მოუშორდეთ მაღალრისკიან რუსულ ბაზარს. ყველაფერი ადრე თუ გვიან დასრულდება, დიდი იმედი მაქვს რომ უკრაინის გამარჯვებით, რაც ხელფეს გაუხსნის ჩვენს რეგიონში ქვეყნებს, მათ შორის ჩვენს ქვეყნებს და შესაბამისად განვითარებას და განვითარების შესაძლებლობას უფრო მეტი მოგვეცემა, თუ ჩვენ შევინარჩუნებთ ბუნებრივია დასავლეთს, ცივილიზებულ სამყაროს, რომლებიც დარწმუნებული ვარ, რომ აქტიურად დაგვეხმარებიან იმისთვის, რომ სწრაფად მოახდინოთ განვითარება უკრაინასთან ერთად. შეიარაღებული კონფლიქტის პარალელურად საყურადღებოა საინფორმაციო ომი, რომელსაც კრემლის მედია აწარმოებს. აღსანიშნავია, რომ ომის პარალელურად რუსეთში დაჩქარებული წესით მიიღეს საკანონმდებლო ცვლილებები, რომლის მიხედვითაც რუსეთში ცრუ ინფორმაციის გავრცელებისთვის ჟურნალისტებს 15 წლით თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ. როგორ შეცვალა რეალობა ახალმა კანონმა? როგორია ნარატივი ომის პარალელურად? რა შეგხვდება რუსეთში რეალობად და დეზინფორმაციად? აგებს თუ იგებს რუსეთი საინფორმაციო ომს? ეს საკითხები ჩვენ ნათია კუპრაშულთან ერთად მოვიხილეთ. ნათია რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის დირექტორია. ნათია, გამარჯობა, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. გასული წლის სექტემბრიდან რუსული არხები და მომდინარე დეზინფორმაციას თქვენ აანალიზებთ ბლოგის ფორმატში, რას ლაპარაკობს და უჩვენებს მოსკოვი. საინტერესოა ძირითადი მიგნებები, როგორი მესიჯები იკვეთებოდა უკრაინაში რუსეთის შეჭრამდე და როგორია ნარატივი შეიარაღებული კონფლიქტის პარალელურად. მადლობა, რომ მაძლევთ საშუალებას ამ თემაზე ვისაუბრო. ბლოგი იყო ერთ-ერთი ნაწილი, რომელიც გაგვიჩნდა ამ ბლოგის გაკეთების იდეა მას შემდეგ, რაც ჩვენ დავიწყეთ მეცნიერული დაკვირვება რუსულ კრემლისტურ არხებზე, კრემლის მხრიდან მხარდაჭერილ მაუწყებლებზე. ჩვენ ავიღეთ სამი ძირითადი არხი, რომელიც ყველაზე პოპულარული იყო ჩვენს ქვეყანაში იმ არხებს შორის, რომლებიც კრემლის მხრიდან მაუწყებლობენ რუსულ ენოვანები. ეს იყო პერუ კანალი, რასია 24 თავისი ჰოლდინგური განაყოფებით და აგრეთვე ეს იყო ინტევე, იმიტომ რომ ყველაზე მაღალი რეიტინგი სხვადასხვა მონაცემით ამ არხებს შორის ჰქონდათ ამ სამწუხარო მაუწყებლებს ჩვენს ქვეყანაში. ნახე ძალიან ნათელი საფრთხეები, რომელიც ჩვენს ქვეყანასაც ემუქრებოდა ძალიან აშკარად. ეხლა თუ ჩვენ გვაქვს სამხედრო ფაზის პარალელური პროპაგანდა, მაშინ სახეზე იყო სამხედრო ფაზის მოსამზადებელი პროპაგანდა. ეს იყო ნათელი დასკვნა, რომელიც შეიძლებოდა ნებისმიერი ტიპის დამკვირვებელს გაეკეთებინა კრემლისტურ არხებს. აი მაგალითად, საქართველოს გაშუქებაზე თუ ვისაუბრებთ, ერთი თვის განმავლობაში სამივე ეს არხი ძირითად დროში საქართველოს უთმობდა დიდ დროს, დაახლოებით ეს იყო 400 წუთი და არც ერთი ამ წუთიდან არ ეხებოდა საქართველოს პოზიტიურ გაშუქებას, არამედ თავიდან ბოლომდე 400-ივე წუთი გამოყენებული იყო იმის რჩევენებისთვის და მტკიცებისთვის, რომ საქართველოსგან რუსეთს ემუქრება სამხედრო და ბიოლოგიური საფრთხე. იგივე ხდებოდა უკრაინასთან მიმართებით. პრინციპში ეს ორი ქვეყანა არ გაიყოფოდა ერთმანეთისგან და ამტიფებდნენ გარკვეულ ულტიმატუმს, რომელიც შემდეგ ოფიციალურადაც გაცხადდა, როცა დასავლეთს პუტინმა წაუყენა ულტიმატუმი, რომ თუ არ მოხდება თქვა დათმობა უკრაინის და საქართველოს, მოხდება მათზე თავდასხმა. ხოლო და საბოლოო ჯამში ეს დაასრულა კიდეც. აი ყველაფერი ეს საბოლოო ჯამში ერთად დაკვირვება იმ ფაქტებზე, რომელსაც ჩვენ გვიზიარებენ ჩვენი კოლეგები უკრაინიდან და აგრეთვე იმ შინაარსზე, რომელსაც ჩვენ თავად ვაკვირდებოდით 21 წლის სექტემბრიდან, გვიჩვენებს, რომ ეს იყო წინასწარ დაგეგმილი ნაბიჯი, რომლის გადაწყვეტილება, რომ ის შეცვლად შეუძლებელი იყო, მიუხედავად იმ რამაზე აკეთებს ხო ბევრი პროგრამისტული ჯგუფი საქართველოში აქცენტს, რომ შეიძლებოდა რაღაცა ჯგუფით რომ მოქცეულიყო უკრაინა, შეიძლებოდა რა იმის არიდება, არა, ეს იყო, ეს არის სწორედ იმპერიალისტური გეგმის ნაწილი, რომელსაც არაფერი არ შეცვლიდა. ერთადერთი რაც ამას შეცვლის, ეს არის უკრაინის ის წინააღმდეგობა, რომელსაც ის უწევს ძალიან წარმატებით მათ შორის საინფორმაციო ველზე და ეს გვახარებს და ეს გვაიმედებს. საინტერესოა უკვე შეჭრის შემდეგ რა სახის დეზინფორმაცია წამოვიდა რუსეთის საინფორმაციო არხებიდან, რა იყო თქვენთვის ყველაზე მეტად თვალსაჩინო და საგულისხმო დამახასიათებელი რუსული დეზინფორმაციისთვის.
პირველ რიგში ომის დაწყებით დღიდანვე და ცოტა უფრო ადრე გაჩნდა ესეთი მიზანმიმართული ნარატივი, შინაარსი, ტერმინოლოგია, რომლითაც უნდა მომხდარიყო მთელი ომის ოპერირება. ეს იყო ეგრეთ წოდებული ორი ძირითადი ტერმინი, ეს არის დემილიტარიზაცია და დენაციფიკაცია. ეხლა ბოლო პერიოდში პრინციპში ორი კვირის თავზე, როგორც კი ომი დაიწყო, სადღაც მარტის დასაწყისში უკვე ნელ-ნელა გააქრეს დენაციფიკაცია. იმიტომ რომ დენაციფიკაციაში ისინი ძირითად აქცენტს აკეთებდნენ ზელენსკის გაქცევაზე, ანუ მოკვდინებაზე და ზოგადად უკრაინის მთავრობის შეცვლაზე. ნელ-ნელა ხრება ეს დენაციფიკაციის ნაწილი, იმიტომ რომ ერთის მხრივ მათ დახვდათ შეკრული უკრაინის საზოგადოება, რომელსაც ვერ აცხადებენ თავიდან ბოლომდე ნაცისტურად და მეორე რომელს უჭერს თავის ლიდერს მხარს და მეორეს მხრივ მათ დახვდათ ნამდვილად ლიდერი, რომელიც არ გაიქცა ქვეყნიდან, რომელმაც არ შეაფარა თავის სხვა ქვეყანას და რომელსაც საბედნიეროდ მიუხედავად მათი არაერთგზის მცდელობებისა ვერ კლავენ, ვერ ცვლიან. რაც შეეხება დემილიტარიზაციას, მიუხედავად იმისა, რომ ახლა ასევე უკრაინული მედიებიდან მიღებული გადამოწმებული ინფორმაციით სამხედრო, თქვათ, ძალები უკრაინის, რა ვიცი, შეიძლება უფრო ძლიერდებოდეს კიდეც, ვიდრე სუსტდებოდეს ამ ომის ფონზეც კი. მიუხედავად ამისა, რუსული მედია ცდილობს დაუმტკიცოს თავის აუდიტორიას შიგნით, რომ რასაც ისინი წარმატებით ახერხებენ შესაძლოა, ეს არის სწორედ დემილიტარიზაცია, რა თითქოს ხდება კლება სამხედრო საფრთხის. მაგრამ იმიტომ რომ თუკი სამხედრო საფრთხე ფიზიკურად აღარ აქვს, ანუ ყველა ესე აქამდე ამას უმტკიცებდნენ პირველივე დღეებში, რომ ყველა თქვათ კრიტიკული ინფრასტრუქტურა სამხედრო ჩვენ გავანადგურეთ წარმატებით და ოპერაცია წარმატებით მიმდინარეობს, ეს არის ერთ-ერთი დეზინფორმაციის ნაწილი რუსულ პროპაგანდას, ეხლა სჭირდებათ ახალი მოტივები, თუ რატო გრძელდება ეს შეჭრა და ინტერვენცია, თუ დენაციფიკაცია აღარ აქვს და დემილიტარიზაციას უკვე მიაღწია, ხო? ახლა საუბრობ სწორედ შიდა მოხმარების დეზინფორმაციის ნაწილში რა ხდება. და აი აქ ახლა დასჭირდეთ ახალი მოტივის წინ წამოწევა, რაც მანამდეც ჰქონდათ მომზადებული, ეს არის ბიოლოგიური საფრთხე. და აქ ნამდვილად გვაქვს გარკვეული სერიოზული რისკები. პირველ რიგში ეს არის ესეთი გაძლიერებული ყოველდღიური ინტენსიური პროპაგანდა იმ შესახებ, რომ ბიოლოგიური იარაღს თითქოს ამზადებს უკრაინა და საქართველოს სხვა შორის. ეხლა ნელ-ნელა დაგომატეს სომხეთის და ყაზახეთის, იმიტომ რომ მათი პოზიციები არ მოეწონათ რაღაცებში, ესეც ახალი შინაარსია, რომელიც შეემატა რუსულ კრემლისტურ მედიას, მაგრამ ნუ საქართველოსიც და უკრაინაშიც არის ორი ქვეყანა, რომელსაც ძირითადად აქცენტირებს. ეს ბიოლოგიური იარაღი თანაც არის განსაკუთრებული, აი მარტო რუსებს კლავს, ეს არის თავარი შინაარსი, რომელსაც ისინი აფრცელებენ. რუსეთი ყოველთვის წინასწარ ამზადებს ხოლმე საკუთარი დანაშაულის ესეთი რუსა დანაშაულის ჩადენა და ამის გამომართლებელ არგუმენტაციას, რატომ მოხდა, რატომ იყო იძულებული ის, რომ ეს დანაშაული ჩაედინა. ან პირიქით, როცა აპირებს რაიმე დანაშაულის ჩადენას, წინასწარ ის ვინმეს უნდა დაბრალდეს, ეს არ უნდა იყოს თავად რუსეთი. დიდი მადლობა ნათია, ძალიან ვრცელი და ინფორმაციული მიმოხილვისთვის. წარმატებებს გესურვებ. თქვენ მადლობა. ნახვამდის. უკრაინელების მხარდასაჭერად ჰუმანიტარული შტაბი ფუნქციონირებს ბათუმში, სფარნავაზ მეფის 46 ნომერში. აქ გარდა ბათუმელებისა, ბელარუსი და უკრაინელი მოხალისეებიც მუშაობენ. ბათუმში მცხოვრები უკრაინელებისთვის განსაკუთრებით ემოციურია აქ მუშაობა. ცენტრში ჩვენ შევხვდით ევგენიასა და ირინას, რომელთაც ოჯახის წევრები უკრაინაში ჰყავთ. ომის მიმდინარეობისას და ქვეყნიდან შორს ყოფნის დროს მათი როლი ჰუმანიტარული დახმარების მობილიზებაში, ლტოლვილების დახმარებასა და მხარდაჭერისა და ზრუნვის ამგვარ ფორმაში დაინახეს. უფრო ვრცლად ირინა გორსკაიას და ევგენია დენისის ამბავს შემდეგ ვიდეოში გავიგებთ. გამარჯობა. მე ვარ ირინა გორსკაია, უკრაინიდან, ხარკოვიდან. უკვე 6 წელი არა საქართველოში ვცხოვრობ. მეუღლე და უმცროსი შვილი მყავს ქართველი, ხოლო უფროსი შვილი უკრაინაშია. Очень тяжело говорить о всём. ძალიან მიმძიმს ამ ყველაფერზე საუბარი, რადგან ჩემს სამშობლოში ომია, სადაც ჩემთვის ძვირფას ადამიანებს ყოველდღიურად ესხმიან თავს. მე კი მშობლები, დები და ძმებიც მყავს. გამარჯობათ, слава Украине, здравствуйте, меня зовут. მე ვარ ევგენია დენისი. ბათუმში უკვე 7 წელია რაც ვცხოვრობ. ახლა ისეთი განცდა მაქვს, რომ ცხოვრება თან გაჩერდა, თან მეორე მხრივ ჩვენს მიღმა მიფრინავს, გვერდს გვივლის.
как-то мимо пролетает. Адре асе арихо. Тхевандэлисган канцховебит ковлдгиурат сасия молносия хлебс в гебулобди. Мы организовали. Батумши Беларусь та картул мегобребтан эртет хуманитарули дахмарэбис мигэбис 24 саатиани пункти авамокмедет. Халсак мокс медикаментэби, продуктэби. Сакутари хэлит наксовиц индебицки моквиданэс. Ам колапэр сабашу куэбис ингредиентэбтан эртет периодулат вагзамнит Украинаши. Гулзэ сисхли мацуэба родэсац ниптэвс валагэб холме. Ядган вицинум шесадлуа ахлац амцу тэпшиц Украинаши бавшэби сардэпэпсэда метросадгурэбши. Чуен вигэбт холанайри сахис дахмарэбас, дацгэбулі консервэбит, дасрулэбулі картопилит, постнэулі тусхва. Чэмэм шоблэбі ахла икарьян, исіні ицавэн, исіні зрунавэн, исіні дакавэбулі арьян мохалісе обрэві сакмянубит. Эхмарэбіян ім патара калакэбс, садац хуманитарулі дахмарэба дид калакэбтан шэдарэбит, гвиян ан саэртод вэрагдзавс. Тхизган мавлобаши сам джермайнц макус маттан контакти. Дилит, шуадгит та гами саатепши. Овол джерзе роцаве китхеби рогур харт метки. Икидан исмис пасохи. Медград варт, вудзлепт, дга варт, чуэн гави марджуэт. Картолепс угрмеси мадлоба минда гада ухаду. Эсарис халхи, залиен, залиен диди гулит. Чуэна куакс эмоции бис цигинаки садац. Олам сурва шоузлия сакутари дамуки дебулебис камо хатва. Родисец картолебис мердац эрласит гопскит гулоб, туалебит сирамлебит мевсеба. Чуэни дахмарэбис пунктим дебариобс цвэл батунши. Парнаваз мэпис ормуц дайкус номерши, эзос мхридан. Рарис ахла квэлазэ мета дауцилебели украинаши гасагзавнат. Эса, исэти консарвэби румлебис гахсна тити сашуалебит мартива дикнеба шесадзлебели. Асэвэс црапи момзадэбис пхунилебит сунианистуис. Карда амиса макарони, постнеули, хили, дах Вела перерац арам алпуче бадия. Тан армоид хосм заде бистуис хангцлив дрос. Склис мицодебац проблемури ахла украинис калакепши. Нахет албат хом харковши. Склис системис дабом визгаму мосахлеоба мас чидане зидеба. Медикаменте биц дефицитурия. Сачируац амлеби астмис, диабетис, да схвада авадебе бистуис. Цалиян мотхонадия эутироксини. Да бавшута саклеби. Кансак утрабит на адрева дабадебули ахалшобиле бистуис. Чем супрошвил тан, рогурц эсих мовани шет обине бебит в контакту. Ишвета дарис, видеозарис, ганхорциеле бише сазлеблоба, а рэртхэл копилашем твойруцам из ганх мовани шет обине бами мигеда, ик апетке бебис хмаис мода. Идвэли хумаинтарули дахмарэба харковши ори дгисцин чавида. Дахмарэбис мигэбис мсурвал тариги рамдэниме километр сацки акцевта. Шигах сэнептром, швиде самдэ сахли Канат Гуребульда, Амсахлебис, Арцту и Семциренат или Мравал Сартулиани Корпуси. Деда самуздат хутмедит лиса, мамаски диабетиакс, пехебис кроникулит кивили цацу хепста учирс гада адгилеба. Исини патриоте биария радган ткуэсром сахл сардат овебен. Ром Украина аравис дасхмия тавс. Ром исини цховробен сакутар куэганаши. Сакутар сахши да акенан цасуас арсада билебен. Швили циги би азарзия. Цасули сарци маттуис гауге бария. Хвалас минда вусуру камцлеоба. Швидоба. Дасим швиде. Сил. Диди Мадлоба, Сакартвелос Гаумардиос, слава Украине. Пресашинели бистац эбидер оздамерте дреде меминдаром исикос уканаскнели. Меминдам швидоба чем сам шоблоши да швидоба сакартвелоши. Эсарис чем кролазе диди сурвели да ама смет сфера перстава матеп. Полумонат сами видят, да, гайрос информации, то мисс датска бишем, да, украиндан, толута, рецкуйко, сам миллион земеди, а да, мене бы усаптхо, бы стуи стал зири, тогда, мизобел, как не псапарабен, мать, чорис полунец, руминец, молдова, сунгрец, тесква. Шейяра были конфликты, статская беспилотка, пши, санам украинец, мокалаке, бистуис, сахам, типа, донезе, мохрхте, бода, дахмара, беседа, харда, через организе, бас, хода, скваква, а наши мокалаке, би, твит организм, эртерти, о, германии, скалаки, киолни, садац, мохалисе, би, каертиен, не, хода, сква, мизнит, мачорис, хуманитарули, дахмара, би, шеса, гробе, блад, мокалаке, таса, хуэдрат, таса, бинава, блад, таса, шендек. Екатерина Майеринг Микадзе Сакартвелос ყოფილი ელჩი Катарში საჯარო პოლიტიკის ცენტრის კონსულტანტი უფრო ვრცლად მოგვიყვება თუ როგორ ხდებიან ადგილზე ტოლვილებს უკრაინიდან.
გამარჯობა ქალბატონო ეკატერინე, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Უნდა დავიწყოთ ერთგვარად ბოლო მონაცემების მოშველიებით, გაეროს ლტოლვილთა უმაღლესი კომისარიატის ბოლო ცნობებით. 3 მილიონს უახლოვდება იმ ადამიანთა რაოდენობა, რომლებიც რუსეთ-უკრაინის ომის გამო იძულებულნი გახდნენ საკუთარი ქვეყანა, საკუთარი სახლები მიეტოვებინათ და თავი მეზობელი ქვეყნებისთვის შეეფარებინათ. Ამ შემთხვევაში დანიშნულების ერთ-ერთ ადგილად გერმანია. Თქვენ უშუალოდ ქალაქ კელნის მაგალითზე შეგძლიათ უფრო მეტი გვითხრათ უკრაინიდან მოქალაქეების შემოსვლაზე, როგორ აღწერდით ამ პროცესს? როგორც კი დაიწყო უკრაინაში ომი, ჩვენ აი საზოგადოებრივ საწყისებს იმ წუთში დაიწყეთ მობილიზება, იმიტომ რომ კარგად ვიცოდით, რომ ოფიციალურ სტრუქტურებს სანამ გაერთიებიდნენ, სანამ შედგება სამუშაო გეგმა, შედარებით დრო სჭირდებოდა და ამიტომ სწორედ ეს ნიშა რო შეგვეცო, დავიწყეთ აქტივობა. ბავშვებისთვის საჭიროა ჰიგიენური ნივთები, ასევე თითოს მოსახლეს შამპუნები, საპნები, აი ელემენტარული ნივთები, ელემენტარული ტანსაცმელი გროვდება მათთვის. გარდა ამისა გროვდება ფინანსური საშუალებები, გროვდება ფული. ბავშვებისთვის სათამაშოები, თითქმის აი შეგიძლიათ ვთქვათ, ყველაფერს ხელი დაადოთ, რასაც ადამიანს საცხოვრებლად სჭირდება. ეს ყველაფერი იყო აბსოლუტურად მობილიზებული თვითონ მოსახლეობის მიერ თავიდან და შემდეგ უკვე ჩაერთვნენ, რა თქმა უნდა, ქალაქის სტრუქტურები და სახელმწიფო სტრუქტურები. Როდესაც ორგანიზაციამ, რომელთანაც მე, როგორც მოხალისემ დაიწყე მუშაობა, ეს არის უკრაინულ-გერმანული მეგობრობის ასოციაცია, რომელიც უკვე რამდენიმე წელია ფუნქციონირებს. შემიძლია ვთქვა ჩვენ, იმიტომ რომ მეც რაღაც უკვე ვეკუთვნით, ჩემთავს მივიჩნევ ამ ორგანიზაციის წევრად, როგორც კი დაიწყო საომარი მოქმედებები, ჩვენ იმ წუთში გამოვაცხადეთ, რომ სასწრაფოდ გჭირდებოდა ნებისმიერი სახის ნივთი, რაც შეგროვდებოდა, აბსოლუტურად ყველაფერი, რაც კი შეიძლებოდა და რაც აღვრემ წამლები, პირველ რიგში წამლები შეგროვება დაიწყეთ. როგორც კი შემოდიოდა მატარებელი, ჩვენ ყავდნენ მოხალისეები, რომლებიც იდგნენ მატარებლების ბაქანზე ან ავტოსადგურებში. იქ ხდებოდა ტოლვილების პირველადი მიღება და ჩვენთვის თავარი იყო არა ის, რომ ვიცოდით, რომ სახელმწიფო ყოველთვის დაეხმარება მათ საცხოვრებლით, დაეხმარება სტატუსით, დაზღვევით და ასე შემდეგ. თავარი იყო ამ ადამიანებისთვის პირველივე დღეს, პირველივე მომენტში, წუთებში, როგორც კი შემოდიან, მათთვის გამოგვეჩინა ჩვენ ეგრეთ წოდებული, ხა ჩვენ არც ერთი არ ვართ ფსიქოლოგები, მაგრამ ფსიქოლოგიური დახმარება, იმხრივ რომ გვეთქვა, რომ მობძანდით, კეთილი იყოს თქვენი მობძალება, ჩვენ გელოდებით, უბრალოდ გვეჩვენებინა მათთვის, რომ არა, აქ უკვე არაფერი საშიში არ არის, სიწყნარეში არიან, უსაფრთხოდ არიან და ჩვენ შევეცდებით მათ დაუღწიოთ დახმარება. შემდეგ ავტობუსებით ვაგზავნიდით იქ, სადაც იყო ადგილი. მინდა გითხრათ, რომ კელში ბევრი არ არის ესეთი ადგილი, იმიტომ რომ ძალიან მალე დავინახეთ, რომ არ იყო საკმარისი ადგილები და აი რამდენიმე დღეა უკვე საგამოფენო დარბაზებში, დიდ საგამოფენო დარბაზებში დაიდგა ოთახების სტილის გადაიტიხრა და გაკეთდა მათი მისაღები. ეს არის ყველაფერი დროებითი ცხადია. ასევე საინტერესოა უშუალოდ როგორ მუშაობს სახელმწიფო სტრუქტურები ადგილობრივ დონეზე და აი ამ მხრივ რა შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი ახლა შემოსული ადამიანებისთვის უკრაინიდან, ვის უნდა მიმართონ, სად დარეგისტრირდნენ და ასე შემდეგ. მოგეხსენებათ, რომ გერმანია არის მსოფლიოში მეორე ქვეყანა ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ, რომელიც ყველაზე დიდ ჰუმანიტარულ დახმარებას გასცემს. რა თქმა უნდა, სახელმწიფოს როლი აბსოლუტურად დიდია, იმიტომ რომ ჩვენ აქ მოხალისები ვერაფერს ვერ გავხდებით, თუ არა გვაქვს ადგილები, სადაც ესენი სადაც ტოლვილები უნდა განლაგდნენ, სადაც არ არის თქვათ რეგისტრაცია, რომ თეთრ მათ შეიძლება ნებისმიერი სოციალური დახმარება გაეცეთ, თუნდაც იგივე საკვები. და ეს უკვე შემდეგ ესე გადმოდის ყველა პატარა სუბს ინსტანციაზე, ორგანიზაციაზე, საქველმოქმედო ორგანიზაციაზე და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ახლა უკვე ყველა რაღაც ჭანჭიკები ვართ აი ამ დიდ სტრუქტურაში, რომელიც უკვე სახელმწიფომ დაალაგა, შეიძლება ითქვას. როგორც კი ტოლვილები, დევნილები, ტოლვილები ძართულია, ჩვენ თვითონ ამგერად არ აღიარებენ, რომ არც დევნილები და არც ტოლვილები არიან. აი ეს არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ თვითონ იძახიან, რომ მე ვარ დროებით, მხოლოდ დროებით. მე არანაირი არც ტოლვილი ვარ, კი ომისგან დევნილი ვარ, მაგრამ მე უცებ გაბრუნდები უკან, იმიტომ რომ მე არ ვაპირებ აქ დარჩენას. მე იქ სახლი მაქვს, კარი მაქვს და სასწრაფოდ უნდა გავბრუნდე.
Мы гавиксенеб дьерт историас гушин родесат свидекит садкурзе. Эртма мехадзерем тхобару давхмаребоди, дам гамескав саубреботи дьерт украинел калбатонс, ромасат тантексмейтлис калишвили икуя ахлда. Другаве саубре дам калбатон маткуаро ро тушейдзлебаоро дам пирдит, ад умомецит имис гарантиевиро чеми тексмейтлис да тормейтлис калишвили би, ам куэганаши кучаши ардарчебиар, имитуро месастрапот украинаши уна дав Брундеуда. Если посадить, а именно механизм вернёт дорогу, то лишь чем мы видели, если экспорт изгавлит по Украине, то конечно, да, если лучше видеть, то как и тратить, кастрем любить, а мы видели, да, такой титро, чем еще любить, да, сулебиария, на кейс эртия, мара, ик украинаши, ария, бевры паушеби, промелта, чтоб любить дагарка, если куча шиаренда, имат вин михедавсо, там и то, мы да сасра под гав Брундеуда. Если посадить моментиро верц ме, да, верц ме ханзре, цремлеби вершеви кави. Та есет история цалиен-цалиен беврия. Са интересува болос укуа айткуани мосазреба, ром гагвизиарот ушвалот омтан даг авширабит, да икмин бинаре процессептан даг авширабит. Русе цака есет моментиро, ме ван схверпли, ме ван схверпли, Сиви омис дасрулебис, ме варм схверпли германис меорем сопли омис. Зоучер амат, тамат кера, олас рчеба и миштабич телебору, русет меорем сопли омидан, джерки диар гамбосула. Кидевим риторика шиариен. Да, якат сэсэнит, ратон гац аколи лигнуна, карги, киргарголи цареби, ромлебис айс устат эсэ пикропен. Магра мунда итквас, ро, аяк отвилебис сак итхмат, украинис омат, та анахат эрти раме, ром. Дешети Зеленскис пакторма итамаша, диди роли, да титон Украина или халфис пакторма. Аравинаре лода Зеленскис ган, вахтилат кетвит, асет мобилизебас, асет гмировас, асет тавдадебас, миси да миси кабинетис, да аравинаре лода Украина или халфис ган, эртат шекорас. Ай, икос олотвис саубребиро, ки маграмес джер эрат чамухалибебули арарис, имито, айс русули наративи, цалиани окавцелебули. Да, диди пропаганда медиа, да, миски, да, эхла, мама, ола, перма, ола, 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 перитавис, атглаз, да, гарда, гарда, миса, да, инахе, сашинели, брутало, ба, Путинис режими, срамесат, ромель, сири, сомшицкий, верда, инахе, сам сухаро, да, кое, гаксо, ториета, секс, мецес, что миллионам, да, толвили, правда, марто, германия, ши, сири, сомита, маграб, сири, сома, сакартоло, сома, да, там, гад, верда, инахе, амат, тели, Путинис режими, брутало, ба, ай, украинис, сома, и да, инахе, да, из мобилизации, Эхла, ты тут сазугадуеба широ. Санкции бидат СТС, упромети тахмареба гада эгрэд миецес Украинас. Да эс хуманитарул из идеяром, хуманитарул дахмареба унта гада изардос политикор да самхедро дахмаребаш. Арис уке цалиен-цалиен диди михцева германиистуис, да арамарто германиистуис. Мадлоба, Калбатоно Екатерине, чартуистуис, да асэва мадлоба ткуэни сакмиянобистуис, да амхардачаристуис адгилзе. Диди мадлоба, бедняры цандебабет. Молдовам 3 марта официальный განცხადება შეიტანა ევროკავშირის წევრობის თხოვნით საქართველოსთან და უკრაინასთან ერთად ის აღმოსავლეთ პარტნიორობის რეგიონში მყოფი ქვეყანაა. უკრაინაში მიმდინარე ომის პერიოდში Молдова მიიღო ათასობით უკრაინელი ლტოლვილი და ის მტკიცე მხარდაჭერას გამოხატავს პარტნიორი ქვეყნის მიმართ. Молдовის პრეზიდენტი მაია სანდუ დნეს სპირეთიდან რუსული ჯარების გაყვანას მოითხოვს. Ამის შესახებ სანდომ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მიერ დნესტრისპირეთის რუსეთის მიერ ოკუპირებულად აღიარებაზე საუბრისას განაცხადა. ოკუპაციის აღიარება უკრაინაში არსებულ ვითარებას უკავშირდება. თუმცა პრეზიდენტის თქმით იგი რუსული ჯარების გაყვანას ყოველთვის ითხოვდა. Საინტერესოა, როგორია მოლდოვას, როგორც ევროპული ღირებულებების მქონე სახელმწიფოს უახლესი პოლიტიკური, ეკონომიკური და სოციალური მდგომარეობა. Უფრო ვრცლად თემაზე ჩვენ ინტერვიუ ჩავწერეთ რუსეთის მცოდნე ირაკლი თხილაიშვილთან. Ჩვენ გიტოვებთ ინტერვიუს, ასევე გეტყვით, რომ დღეს ეთერში გასული ინტერვიუების უფრო ვრცელი ვერსია შეგძლიათ გადაცემა ჰეშტეგის Facebook გვერდზეც ნახოთ და დაგემშვიდობებით შემდეგ ხუთშაბათამდე. Ახალი თემებით ჩვენ შემდეგ ხუთშაბათამდე გემშვიდობებით ერთმანეთს ზუსტად 19 საათზე შევხვდებით. Каргам зандебус. Нахвамдис. Иракли могесалмеби, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი ინტერვიუს სტუმარი. Ჩვენ დღეს ძალიან მნიშვნელოვან თემაზე უნდა ვისაუბროთ, უნდა მიმოვიხილოთ მოლდოვა სახელმწიფო, რომელიც საქართველოსთან და უკრაინასთან ერთად ცდილობს გახდეს ევროკავშირის წევრი. Როგორც ვიცით, უკრაინის შემდეგ ჩვენი საუბრის მთავარი მიზანი სწორედ
ეს გახლავთ, რომ უკეთ გავაცნოთ მოქალაქეებს, თუ როგორი სახელმწიფოა მოლდოვა, რა ისტორია გააჩნია მას და რატომ არის ეს სახელმწიფო ჩვენი პარტნიორი. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. მართლაც საინტერესოა ვიცოდეთ ჩვენ თუ რა ხდება მოლდოვაში, ვინაიდან ძალიან ბევრი მსგავსება აკავშირებს საქართველოს მოლდოვასთან და მთლიანად ჩვენს რეგიონს აი ამ პატარა სახელმწიფოსთან, რომელიც ითვლება ერთ-ერთ უღარიბეს ევროპულ სახელმწიფოდ და უკრაინის შემდგომ მთლიანში და პროდუქტის მაჩვენებლით არის ყველაზე ღარიბი ევროპული სახელმწიფო. რაც შეეხება მსგავსებებს, სამწუხაროდ მოლდოვის ეკონომიკაც, თანამედროვე ეკონომიკაც საქართველოს მსგავსად საკმაოდ დიდ წილად არის დამოკიდებული უცხოეთიდან გადმურიცხვებზე, ემიგრანტთა შრომაზე. თანამედროვე მოლდოვა დავს საქართველოს იმითაც, რომ სახელმწიფოში არსებობს სეპარატისტული რეგიონი დნესტრისპირეთის სახით, სადაც საკმაოდ ტრაგიკული გამოცდილება აქვს მოლდოვას და რეგიონს, ვინაიდან აღსისხლიანი მოვლენები განვითარდა 90-იან წლებში. თუმცა საქართველოსგან განსხვავებით თანამედროვე მოლდოვამ შეძლო და დიალოგით, მშვიდობის პოლიტიკით მოახერხა ტრანსფორმაცია მის სახელმწიფოში არსებული კონფლიქტის და დღეს დნესტრისპირეთში მოლდოველები თავისუფლად გადაადგილდებიან, თავისუფლად არის ეკონომიკური ურთიერთობები ორ, ასე ვთქვათ, კონფლიქტის მხარეს შორის დამყარებული. მოლდოვური პროდუქცია შედის დნესტრისპირეთში, ხო, დნესტრისპირეთიდან პროდუქცია შემოდის მოლდოვაში და უკვე მოლდოვური ნიშნით მთელ მსოფლიოში გადის. მოლდოვის მთავრობას განაგდეს პრემიერი, რომელიც არის აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაური, ხოლო მოლდოვის პარლამენტის საკანონმდებლო ორგანო შედგება 101 დეპუტატისგან და სწორედ ნაი პარლამენტის მთავრობასთან ერთად წარმართავს ქვეყნის საშინაო თუ საგარეო პოლიტიკას. ირაკლი, ასე მნიშვნელოვანია ვისაუბროთ იმ გამოწვევებზე და იმ პრობლემებზე, რაც აწუხებს მოლდოვას, მათ შორის საქართველოსაც და უკრაინასაც. თქვენ როგორც რუსეთის მცოდნე, აუცილებლად უნდა გკითხოთ, ჩვენი საერთო, შეიძლება ითქვას, ჩვენი ინტერესების მტერი არის რუსეთის ფედერაცია. კონკრეტულად ამ გადაწყვეტილებამ, რაც ევროკავშირის წევრობის კანდიდატობას შეეხება, ამ განცხადების გაკეთებამ შეიძლება რუსეთის ფედერაციის გაღიზიანებაც გამოიწვიოს. ამაზე საუბარი იყო, ვთქვათ, მოლდოვაშიც საუბრობდნენ, თუ რა შედეგები მოხვდება ამ ყველაფერს და თქვენ ასევე ახსენეთ დნესტრისპირეთის რეგიონი, სადაც ასევე, როგორც ვიცით, 1500-მდე სამხედრო ყავს განლაგებული რუსეთის ფედერაციას. დიახ, ძალიან საინტერესო არის თავად მოლდოვის და რუსეთის ურთიერთობა, რომელიც საუკუნეებს ითვლის და აქ ჩვენ გვხვდება კიდევ ერთი გამოსხოვებელი ნიშანი, რომელიც მოლდოვას საქართველოსგან განსხვავებით საკუთარ პოლიტიკაში აქვს განსაზღვრული და გაწევილი. ეს გახლავთ მათი ნეიტრალიტეტი, რომელიც მოლდოვის კონსტიტუციით გახლავთ გამყარებული და მოლდოვის კონსტიტუციაში პირდაპირ წერია მე-11 მუხში, რომ ვერც ერთი სხვა ქვეყნის ჯარი ვერ იქნება მოლდოვის ტერიტორიაზე შემოყვანილი და მოლდოვა შეინარჩუნებს ნეიტრალიტეტს ყოველთვის. და ისინი საერთო პროდუქტის 0.4% ახმარენ საკუთარ ჯარს და ხშირად ევროპაში ხუმრობენ, რომ მოლდოვის ჯარი მხოლოდ მინიატურული წარმონაქმნია, ვინაიდან ის ძალიან მცირერიცხოვანია და სულ რამოდენიმე 1000 სამხედროს ითვლის. შესაბამისად, თუ კი ჩვენ გავეცნობთ მოლდოვის პირველი პირების გამოსვლებს, ისინი ძალიან ხშირად აღნიშნავენ, რომ რუსეთთან რაიმე სახის აგრესიულ პოლიტიკას და ასე ვთქვათ, მილიტარისტულ გამოსავლებს ვერ ექნება მათი მხრიდან ხარდაჭერა, ვერ ექნება მათი მხრიდან ინიციატივა და ისინი ფიქრობენ, რომ თუ ნაკლებად შეაწუხებენ რუსეთს, ასე ისინი მიაღწევენ იმას, რომ გაუმკლავდებიან რუსეთიდან მომავალ საფრთხეებს. რაც არის მათი პოზიცია, არის მათი, ასე ვთქვათ, ხედვა გეოპოლიტიკური, რაც საინტერესო კითხვებს აჩენს და საინტერესოა ძილადინა პერსპექტივაში რამდენად გამართლეს მოლდოველების პოლიტიკა. იმისათვის, რომ მოხდეს ინტეგრაცია დნესტრისპირეთთან, უფრო მეტად ჩართონ ის ხალხი, ასე ვთქვათ, მოლდოვ რეალობაში, მოლდოვ პოლიტიკაში, ისინი ასევე იმედს გამოთქვამენ, რომ მათი ნეიტრალიტეტი მოახერხებენ, რომ ის შიშები, რაც ვთქვათ, რუსულენოვან ეთნიკურ რუსულ მოსახლეობას აქვს დნესტრისპირეთში, გაქარწყლდება და ისინი, ასე ვთქვათ, უფრო მეტად ირწმუნებენ, რომ მოლდოველებს მართლაც სულ შვიდობა. თუმცა მოლდოვურ პოლიტიკურ წრეებში, აქტივისტურ წრეებში არის მეორე პოზიციაც, რომ მოლდოვა აუცილებლად უნდა გახდეს ნატოს წევრი. თუმცა აქ საინტერესო გახლავთ ის, რომ მოლდოვაში
უპირველეს ყოვლისა ითხოვენ რეფერენდუმს პირველ რიგში ძალიან ბევრი აქტივისტი და პოლიტიკოსი, რომ მოლდოვა გახდეს რუმინეთის წევრი და შემდეგ რუმინეთთან ერთად იყოს უკვე ნატოს წევრი სახელმწიფო. ანუ არსებობს აი ასეთი პოპულარული პოზიციაც, რაც მოლდოველ მედასავლეთეებში არის საკმაოდ აქტუალური. და აი ჩვენ თუ დაუბრუნდებით ცოტა ისტორიას 90-იან წლებში მოვიხილავთ, სწორედ სეპარატისტულ რეგიონებში არსებობდა ის შიში მოსახლეობაში, რომ მოლდოველები, რომლებიც ემხრობოდნენ უფრო ევროპული პოლიტიკის გატარებას, ევროპულ კურს, მოითხოვდნენ, რომ მოლდოვა გამხდარიყო რუმინეთის წევრი. და ამ შემთხვევაში ისინი შეშობდნენ, რომ რუმინეთის სახელმწიფოში რუსულენოვანი და ეთნიკურად რუსი მოსახლეობის უფლებები ვერ იქნებოდა დაცული. და ამ ყველაფრიდან წარმოიშვა ის კონფლიქტი 90-იანებში, რაც მიიღო ასე ვთქვათ მოლდოვამ საკუთარ ტერიტორიაზე. საინტერესოა სანქციებთან მიმართებაში რას აკეთებს მოლდოვა, როგორ პასუხობს ამ სანქციებს, რა პოზიციები აქვს, რა ძირითადი თქვათ გზავნილები ჟღერდება მოლდოვიდან, აი ამის შესახებ რო გითხრა და რა სხვაობა და თუნდაც რაღაცა საერთო აქვს ამ შემთხვევაში მოლდოვაზე საქართველოს, აი საერთაშორისო ასპარეზზე საკუთარი პოზიციების დაფიქსირების თვალსაზრისით. ალბათ ქართულ პოლიტიკაში ხშირად გაიგონებდი, რომ მოლდოვას მაგალითად არ უერთდება რუსულ სანქციებს უცხოეთის ძინავდე, რაც ამბლად ასეადა მოლდოვის პრემიერ-მინისტრმა ნატალია გარულიტამ. პირდაპირ თქვა, რომ მოლდოვა ინად არის დამოკიდებული რუსეთის ეკონომიკაზე, რუსულ რესურსებზე, რომ სახელმწიფო ვერ მოახერხებდა ეკონომიკურ სანქციებს შეერთებოდა. თუმცა მოლდოვამ საკუთარი გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე აღმოუჩინა უდიდესი დახმარება უკრაინას და ის რეალურად იღებს და ასე ვთქვათ მფარველობს 100,000-ობით უკრაინელს. დიახ, და ირაკლი ბოლოს შეკითხვა იქნება თქვენთან. უკრაინა, მოლდოვა და საქართველო არის როგორც აღმოსავლეთ პარტნიორობის რეგიონში მყოფი ქვეყნები, მათ გააჩნიათ საერთო მიზანი ევროკავშირში ინტეგრაციას გულისხმობთ. აი ამ კავშირის სიმყარეს ამდა დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ მოკლედ ევროკავშირის ინტეგრაციამდე მათ ეს ერთობა შეინარჩუნონ და ამ ერთობის შენარჩუნებაში თავის მხრივ საქართველოს რა როლი აქვს? დიახ, მადლობა ძალიან კარგი კითხვისთვის. ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ისევ და ისევ ძალა ერთობაშია და ჩვენ ვალდებულიც ვართ, რომ სწორედ ჩვენს პარტნიორებთან ერთად, იმ ქვეყნებთან ერთად, რომლებთანაც ვიზიარებთ ჩვენ საერთო ბედს, ერთად ვიმოქმედოთ, ერთად დავგეგმოთ ჩვენი პოლიტიკა, ვინაიდან გამოწვევები არის საერთო. რუსეთის იმპერიუმმა პოლიტიკამ დაგვიტოვა ნაღმები ჩვენს უკრაინელებსაც, მოლდოველებსაც და შესაბამისად, რომ დავუმკლავდეთ ჩვენ ნაღმებს და საერთო გამოწვევებს, ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ ერთად, ერთმანეთს ხარში დაუდგეთ და არ აღმოჩნდეთ მარტო დიდი და საშიში მტრის წინაშე. ძალიან დიდი მადლობა ირაკლი საუბრისთვის. მე ვიმედოვნებ და ვიმედოვნოთ, რა თქმა უნდა, რომ შეძლებენ უკრაინა, მოლდოვა და საქართველო საერთო მიზნის მიღწევას და ბუნებრივია ყველა იმ გამოწვევის ადეკვატურად პასუხს, რაც დღევანდელ მსოფლიოში მათ გააჩნიათ. კიდევ ერთხელ მადლობა საუბრისთვის და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენ.